თუ 80-იანი წლები ამერიკული კინოსთვის კომედიის ერად ითვლებოდა 90-იანებში ესეგრეთ წოდებულმა ბოევიკებმა შეცვალა. სამსახური, რაუტი თუ საქმიანი შეხვედრა, ყველაფერი განზრჩებოდათ ნამდვილ კინომანებს და დამეთანხმებით, რომ მძაფრსიუჟეტიანი ფილმის ყურებას არაფერი გვერდჩივნა. და მიუხედავად იმისა, რომ იმ დროს არც იმდენი თანხა იხარჯებოდა მსგავსი ფილმების გადაღებაზე და არც ისეთი კომპიუტერული ტექნიკა იყო როგორც დღეს, რამოდენიმე ფილმი კლასიკად იქცა და კინო დუეტებიც სამუდამოდ ჩაიბეჭდა ჩვენს გონებაში. You could drop in. Andrei Kanchalovsky თავისი თითქმის კლასიკად ქცეული ფილმის Tango და Cash-ის გადაღების დაწყებამდე იცოდა ვინ შექმნიდა დასამახსოვრებელ დუეტს. ყველანაირი კასტინგებისა და როლის მოსინჯვების გარეშე გადასაღებ მოედანზე ერთმანეთს Kurt Russell-ი და Sylvester Stallone შეახვედრა. სახეობები იმ დროს ერთმანეთს კარგად არ იცნობდნენ, თუმცა როგორც ამბობენ, ისე დაახლოვებულან. შემდეგ, რომ არც Russell-ი ერიდებოდა Stallone-ს ფიზიკური ნაკლის ხსენებას, ტუჩის კუნთის გაქვავებას და თავად Stallone-ს ხმამაღლა დასინოდა Mr. Russell-ის ფტოს. მოკლედ, ლოს-ანჯელესის ორი საუკეთესო პოლიციელი ერთად მუშაობს. იძიებს საქმეს, რომელიც მათთვის დამღუპველია, თუმცა არც ერთი არ ჩერდება, რადგან ორივეს გონია ის საუკეთესოა. კანჩალოვსკი თავარი გააკეთა, დუეტი შეკრა და შემდეგ პროექტი დატოვა. როგორც კულუარებში ამბობენ, ფილმი ალბერტ მაგნოლის დაუმთავრებია, თუმცა ეს არავის გახსენებია ტიტრების გაკეთებისას. ასევე გადაღება იმ დროისთვის საუკეთესო ოპერატორს ბარი ზონენფილდს დაუწყია, თუმცა შემდეგ გადაღებისას სტალონეს კონფლიქტი მოსვლია და სახეობის დაჟინებული მოთხოვნით ოპერატორს დაემშვიდობდნენ. როგორც პროდიუსერი პიტერ გუბერი იხსენებს, თურმე სტალონეს დიდი ამბიციები ჰქონია დამწყები რასელისგან განსხვავებით და მთელი ჯგუფიც იზოლებული იყო მას მორგებოდა. ფილმში ერთი ასეთი ფრაზა: დაცვა ეკითხება ტანგოს, რა შენ რემბოდ წარმოიდგინე თავიო? რაზეც ტანგო პასუხობს: რემბო ჩემთან შედარებით ნულიაო. სტალონეს მარტო ამ ფრაზის თქმაში $60,000 დამატება მოუთხოვია, თუმცა პროდიუსერებს ნამდვილად უღირდათ თანხის გადახდა რემბოს რეჟისორის ტედ კოფეჩის გამწარებისთვის. He thinks he's Rambo. Rambo is a pussy. Raj, meet your new partner. I'm too old for this shit. ლოს ანჯელესში მარტინ რიქს არანორმალურად თვლიან. ის აპოლიციელი, რომელსაც არაფრის ეშინია ამ ქვეყანაზე, თუმცა მისი მეწყვილე როჯერ მორტო ფრთხილიც არის და უფრო ჭკვიანიც. ორი ერთმანეთისგან რადიკალურად განსხვავებული ადამიანი მაინც პოულობს საერთო ენას. ეს ვიეტნამის ომია, თუ დამნაშავეების წინააღმდეგ ერთობლივი ბრძოლა, არავინ იცის, თუმცა ფაქტი ერთია, ისინი ნელ-ნელა მეგობრდებიან კიდეც. მიუხედავად იმისა, რომ ფილმის სცენარი აშკარად მეორე ხარისხოვანი იყო, 56 წლის რიჩარდ დონერმა ხელი მაინც მოკიდა პროექტს და კინომანებს იმედებიც გაუმართლა. სინთეზურად შერწყმული შეშრილი მელ გიბსონის ასაცილო და თითქმის მშობლიური დენი გლოვერი ათასნაირ პლასტებს ძერწავენ და მათი დიალოგების მოსმენა ბევრად სახალისო და საინტერესოა, ვიდრე იმ კვლელობის გახსნა, რასაც პროდიუსერები გვთავაზობენ. სასიკვდილო იარაღის პირველი ნაწილი 1989 წელს გადაიღეს, შემდეგ მოჰყვა 92-სა და 98 წლებში გადაღებული სერიები და როგორც შემოქმედებითი ჯგუფი თვლის, წარმატების 90% სწორედ სამსახიობო დუეტითაა განპირობებული. ასე განსაჯეთ და თავად ფრანკო ზეფირელი მას შემდეგ შესთავაზა მელ გიბსონს რიჩარდის როლის შესრულება, როცა ამ ფილმში თვითმკვლელობის სცენა ნახა. რაც შეეხება გლოვერს, ისიც უხვად დააჯილდოვეს კინოკრიტიკოსებმა. 1990 წლის საერთაშორისო ფესტივალის იმიჯის გამარჯვებული შავკანიანი მსახიობი ამ ფილმის შემდეგ გახდა. Are you really crazy? Are you as good as you say you are? You're going to have to trust me. This dude is really trashed. Go on. Take his watch.
1992 წელს MTV საუკეთესო დუეტის შესრულებისთვის Bruce Willis-ი და Damon Wayans-ი დააჯილდოვა. 1991 წელს გადაღებული ფილმი უკანასკნელი Boy Scout-ი ჯოსა და ჯიმის სახიფათო თავგადასავალზე გვიყვება. ჯო ერთდროს ნამდვილი ეროვნული გმირი დღეს კერძო გამოძიებით ირჩენს თავს და ჯიმი ერთდროს წარმატებული ფეხბურთელი ახლა უკვე თითქმის გალოთებული უსაქმური საქმის გამოძიებას ერთად იწყებენ და დამნაშავეთა სინდიკატსაც ანადგურებს. უკანასკნელ ბოისკაუტსა და სასიკვდილო იარაღს სცენარის ავტორიც შეინ ბლეკი და პროდიუსერიც ჯოელ სილვერი ერთი ხავდათ. გარდა ამისა, თავდაპირველად მელ გიბსონის გმირის როლი ბრუს უილის შესთავაზეს სასიკვდილო იარაღში, ხოლო უკანასკნელ ბოისკაუტში მელ გიბსონს. მოკლედ, დიდი ჩახლართული ამბები მოხდა ამ ორი ფილმის გადაღებისას და ალბათ ზუსტად ამიტომ პროდიუსერებმა გახსნილა დაამატეს ერთი სცენა. ბრუს უილისის გმირი ფილმში სასიკვდილო იარაღს უყურებს, მაგრამ უცნაურობები ამ ფილმში ამით არ დასრულებულა. როგორც კინოკრიტიკოსები ამბობენ, ეს ალბათ თუ ერთადერთი არა, ერთ-ერთი ფილმია, სადაც არა ჯამრთელი გარემო იყო გადასაღებ მოედანზე და სადაც არავის არავინ უყვარდაო. რეჟისორს ტონი სკოტ საშინლად უშლიდნენ ნერვებს ბრუს უილისი და პროდიუსერი ჯოელ სილვერი. კომპოზიტორს მაიკლ კეიმენს ისე შესძულდა ტონი სკოტი, რომ უილისის ჩარევის გარეშე ალბათ კონტრაქტს დაარღვევდა და მუსიკას არ დაწერდა. და როგორც არ უნდა გაგვიკვირდეს, შესანიშნავი დუეტის შემსრულებლებსაც დიდად არ ეხატებოდათ გულზე ერთმანეთი. თურმე შესვენებების დროს უილისი და უაიანსი ხელჩართულ ბრძოლაზეც კი გადადიოდნენ. ამ საქმიდან, რომ იყვნენ ყველაზე ხელმომთბარი, სცენარის ავტორი გამოსულა თურმე შეინ ბლეკი ყველაზე ძვირად ღირებულ სცენარის ავტორად ითვლებოდა იმ პერიოდში. მისმა ჰონორარმა 1 მილიონს შეადგინა მანამ სანამ წლის თავზე ძირითადი ინსტინქტის სცენარის ავტორმა არ მოხსნა ბანკი. ცნობილ ამერიკელ პროდიუსერებს დონ სიმფსონსა და ჯერი ბრუკჰაიმერს მოსვენებას არაძლებდათ სასიკვდილო იარაღის ტრილოგია, რომელმაც ყველანაირი რეკორდი მოხსნა გაქირავების. მათ უნდოდათ მძაფრ სიუჟეტიანი ფილმის გადაღება, რომელიც რაღაცით განსხვავებული იქნებოდა აქამდე შექმნილი პროექტებისგან და იდეაც მოვიდა. ორი შავკანიანი პოლიციელი ჩაჩაჩული შარვლებით, რეპზე შეყვარებულები და არადახვეწილები, თუმცა ყველაზე მომხიბვლელები, ენამახვილები და უშიშარნი. და ფილმის ცუდი ბიჭების გადასაღებად პროდიუსერებმა გამოცდილი რეჟისორი კი არა, 30 წლის მაიკლ ბეი აიყვანეს, რომელსაც არავინ იცნობდა კინოინდუსტრიაში. აი თინა ტერნერის და ლაიონელ რიჩის მუსიკალური კლიპებით კი ყველას მოაწონა თავი. მოკლედ, ფილმის პოსტპროდაქშენის ვადა ითქვა, ხოლო კასტინგის დასრულებას ბოლო არ უჩანდა. ფილმის პერსონაჟები მარკუსი და მაიკი აქამდე შექმნილი ყველა გმირისგან განსხვავებულები უნდა ყოფილიყვნენ. გუფი უკვე კრახისთვის ემზადებოდა კასტინგზე იმ დროისთვის ნაკლებად ცნობილი უილ სმიტი რომ არ გამოჩენილიყო. ბატონი სმიტი საკმაოდ თავხედურად იქცეოდა თურმე. სცენების დრამატურგიაზე პრეტენზიას გამოთქვამდა და არც დიალოგებს წყალობდა მაინც და მაინც. ასე განსაჯეთ და რეჟისორი უილ სმიტსაც და მარტინ ლოურენსაც უფლებას რთავდა იმპროვიზაციისთვის დაეთმოთ გზა ფართო. და არც აგებდა ამით, ფილმის გამოსვლისთანავე კომპანიამ ორმაგი მოგება მიიღო. მარკუსი და მაიკლი კი ისეთი პოპულარულები გახდნენ, რომ 8 წლის შემდეგ კვლავ დაბრუნდნენ კინომანებთან და კიდევ ერთი ახალი ცუდი ბიჭების სახეები შექმნეს. Listen to me. 98 წელს კვლავ რაღაც სიახლის შეტანა გახდა საჭირო მძაფრ სიუჟეტიანი ფილმების განვითარებისთვის და პროდიუსერებმა ფსონი კვლავ პერსონაჟებზე გააკეთეს და არა სიუჟეტზე. ამჯერად ორი პოლიციელი ასე დააწყვილეს, შავკანიანი და ყვითელკანიანი. ლოს-ანჯელესში ჩინეთის კონსულის შვილს იტაცებდნენ და საქმის გამოძიებას ჰონგ-კონგელი ინსპექტორი ლი და მსოფლიოში ყველაზე მოლაპარაკე კარტერი კიდებენ ხელს. ბრედ რედნერის ფილმის პიკის საათის რეცენზია ასე იწყება: ეს ფილმი სადაც ძალიან კარგად ჩანს მსოფლიოში ყველაზე სწრაფი ხელები და ასევე მსოფლიოში ყველაზე გაუჩერებელი ენა. ხოთეშორის კრის ტაკერის გმირის როლზე თავდაპირველად მარტინ ლოურენსი იყო მოწვეული, მაგრამ ჯეკი ჩანს პარტნიორობაზე უარი უთქვამს. თუმცა მოგვიანებით მსახიობი ხუმრობდა ტაკერი გმირს კი არა საკუთარ თავს თამაშობს ფილმშიო და
მართლა არასოდეს აჩერებს ენასო. პროდიუსერთა ჯგუფმა კი პრემიერის წინ ერთხმა დაღიარეს, რომ ისეთი მხიარულება არსად ჰქონიათ, როგორიც ამ ფილმის გადაღებისას. ტაკერი თავად ასწავლიდა ჩანს ცეკვას, ისევე როგორც ჩანი ცდილობდა სხვადასხვა ტრიუკების სწავლებას ტაკერისთვის. რეჟისორიდან დაწყებული ხმის ოპერატორით დამთავრებული თურმე გადასაღებ მოედანზე ყველა იღებდა მონაწილეობას, როგორც ფილმის განვითარებაში, ასევე სცენების დადგმაში. ჰოდა, შედეგიც სახეზეა. და ბოლოს თქვენს წინაშია ორი პოლიციელი, საიდანაც ერთი უფრო ჭკვიანია ვიდრე მეორე. და ფილმის ყურებისას მიხვდებით, რომ უფრო ჭკვიანი არც მეტი და არც ნაკლები გერმანული ნაგაზია. 1989 წელს გადაღებული როდ დენიელსის შეუდარებელი ფილმი ძაღლური სამუშაო, ჯეიმს ბელუშსა და მის არაჩვეულებრივ ძაღლზე გვიყვება, რომლებიც წყვილში მუშაობენ პოლიციაში და დამნაშავეთა არმიებს მიყოლებით ამარცხებენ. So good! I got a year.